მე მაქვს გაკეთებული ვებ-გვერდი, რომელზეც არაფერი არ იყო, ცარიელი გვერდი იყო და უბრალოდ დომეინი დავარეგისტრირე და დავდე ინტერნეტში და ანუ ერთი სიტყვა ეწერა უბრალოდ რა, რომ მერე იდენტიფიცირება მეხდინა და რაღაც ფოტო ეგდო. 10 წუთის მერე გავთიშე ეს და ერთი კვირის დაახლოებით 10 დღის მერე უბრალოდ Google-ში კონკრეტული ის ფოტო და იმის რაღაც აღმწერი მონაცემებით მოვძებნე. ავტომატურად ამომიგდო პირველივე Google-მა, ანუ 10 წუთში წაიღო უკვე ქეში. ანუ თუ დავდო და პირობითად ეგრე ერთ წუთის შორის რომ წაიღო უკვე ქეში, მინიმუმ იმ პროვაიდერს აქვს წაღებული, მინიმუმ სადაც ჰოსტინგია, ანუ იმ ჰოსტინგ პროვაიდერს აქვს წაღებული, ამიტომ როცა ვამბობთ ხოლმე რომ რაღაცა მქონდა და წავშალე, აი რაღაცა სასაცილოს ჟღერს უკვე ეს რომ წავშალე იმ სოციუმისთვის, თორემ. არავინ და არაფერი არ არის. ხო, უბრალოდ ეს არის რომ ვიღაცასთან ინახება, სადღაც ინახება და ამ სადღაც, აი დღევანდელი ინტერნეტი ხო არის რეალურად ის უნარჩვევები, როგორ მივაგნოთ რაღაც ნივთს და რაღაც ინფორმაციას, ხო? და არა ის თვითონ ის ინფორმაცია ვიცოდეთ. ამიტომ ვიღაცამ თუ იცის როგორ მიაგნოს, ეს არის ძალიან მარტივი, ხო? და სახიფათო.